ბიზინა ივანიშვილი არ იცვლება ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა და ილუზია თუ იმედი იმის თაობაზე რომ ბიზინა ოდესმე შეიცვლება თავისით, მოდი ასე ვიტყვი, მაინც ეს სიტყვა გარდაულად აუცილებელია და უკან დაიხევს, აზადნავს უკაცრავად რუსული სიტყვისთვის და გარკვეულწილად ჯარგონისთვის, ეს არის ილუზია და ფუჭი მოლოდინი. ბიზინა რომ არ იცვლება ამის ნათელი დადასტურება, ასე მაგალითად თაწმინდის პარკში კალაძის პრეზენტაცია რომ იყო, ის გაცისკროვნებული ბჭყალებში თვალები, რომელიც მას ჰქონდა, კალაძესაც ჰქონდა თავის მხრივ, იმიტომ რომ ის ელაპარაკებოდა დამფუძნებელ მამას და იმ მამას რომელმაც არ უნდა დასაჯოს მოცემულ ეტაპზე ან გადაავადოს ეს დასჯა ან არ უნდა დასაჯოს საერთოდაც რომ არა მხოლოდ კალაძეს ჰქონდა ეს გაცისკროვნებული თვალები ხო როგორც მონა ისე შეხურებდა ბატონს მონათ მფლობელს ასევე კოლაბახიძეს სხვებს და იმედი იმის თაობაზე რომ ბიზნე ივანიშვილი ამ გუნდს მიატოვებს და სხვა რომელიმე გუნდს დაეყრდობა ხო მეორე თუ მესამე მხრივ რასაკვირველია არც უნდა გქონდეს მაგრამ ახლა სხვა ისტორიას გავიხსენებ თქვენის ნებართვით ახლა მე ვიმყოფები ფორმულას შენობაში ეს არის ვაჯაბშაველას 45 მე-17 სართულზე და მე-17 სართულზე ვწერ ამ ვიდეო ბლოგს აქედან და 300 მაქსიმუმ მეტრში გასული საუკუნის 80-იანი წლების მიწურულამდე იდგა ძეგლი სერგოია ნაბიჯვარი ორჯონიკიძისა რომელსაც არ მინდა შემეშალოს და მარჯვენა ფეხი ჰქონდა წინ მოდგმული ხო წინ წაწეული და რაღაცა ლაბადა ჰქონდა მოსხმული და ამაყად გასცქეროდა იქით ვაკისკენ იმზიდებოდა ვაკის საბურთალოს გზისაკენ იმზიდებოდა გასული საუკუნის 80-იან წლებში 88 წლიდან ამ კვარცხლბეკს ამ ზექსა და კვარცხლბეკს ჩვენ ვესწოდით კვერცხებს მე აქ ვცხოვრობ დაახლოებით 400 მეტრში ფორმულადან და შესაბამისად დაახლოებით 70-80 მეტრში 100 მეტრში მაქსიმუმ იმ ზეგლიდან იმ ადგილიდან სადაც იყო ეს ზეგლი მეც მათ შორის ვესროდი 15-16 ახალგაზრდა სისხლი რომ მიდუღდა ახლაც მიდუღს ახალგაზრდა კაცი ვიყავ და ესე შევლახავდით ხოლმე სერგოია ნაბიჯვარ ორჯონიკიძეს 99 წლის არ მინდა შემეშალოს მარტში თუ არ ვცდები იმართებოდა საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატთა არჩევნები. 3 ადამიანი უნდა გაგვეყვანა ჩვენ საქართველოსთან. ეს იყო პარმენ მარგველაშვილი რაიონი არ მახსოვს. ეს იყო ნოდარ ნათაძე და არ მინდა შემეშალოს და მთაწმინდის თუ არ ვცდები რაიონში და ნოდარი ვერ გავიდა, პუპუზა ვერ გავიდა. იქ დაამარცხა ვალერია ნადვაძემ და ეს იყო კაკო დაამარცხა ნათქვამია. ხო მოგეთ ვალერია ნადვაძე გავიდა. ეს ვალერია ნადვაძე საბოლოო ჯამში კარგადაც მოიქცა 99 წლის აპრილ-მაის ივნისში თუ არ ვცდები, როდესაც დაახურა თავზე საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობა 9 აპრილის კონტექსტში, მაგრამ ნოდარ ნათაძე რო ყოფილიყო, წარმოიდგინეთ, ის რამდენად კარგად მოიქცეოდა და ეს იყო კაკო ბაქრაძე, რომელიც საბურთალოზე თუ არ ვცდები, უნდა გაგვეყვანა, საბურთალოდან უნდა გაგვეყვანა საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატად. და მე მქონდა ესეთი, ავიღე ფურცელს საარჩევნო პლაკატი, ალბათ სწორი სიტყვა კაკო ბაქრაძისა, ჩამივარდა ხელში და ამ კვარცხლბეკს მივადექი სერგოია ნაბიჯვარი ორჯონიკიძისა, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ რამდენადაც მახსოვს ამ პლაკატზე გამოტანილი იყო მთავარი სიტყვები აკაკი წერეთლის, აკაკი ბაქრაძის პლაკატზე. სიტყვები იყო ასეთი, ვინ სულს არ სწირავს, სამშობლოს არ ეთქმის ქვეყნის შვილიო და ეს პლაკატი მივაყარი კვარცხლბეკს და იქ ასატკავებდნენ. უკაცრავად ამ სიტყვისთვის მოკლედ მორიგეობდნენ საბჭოთა მილიციელები ჟიგული 01-ით ან 011-ით გავდა ერთმანეთს და იქ დამიჭირეს. დამიჭირეს კი დაკავებას ცადეს უფრო ზუსტი რომ იყოს, სხვა დროს დამიჭირეს მე და არაყიშვილის მილიციაში გადამიყვანეს და არ ვიცი რა 3 თუ 4 საათი ჭყალებში მე დისიდენტს რაღაცა 1-2 წამარტყეს კიდეც, მაგრამ აი ამას ბიზნე ივანიშვილი ვერ გაიგებს ის იმ დროიდან უკვე კომფორტული ცხოვრებისთვის ემზადება ჩვენ კი, ჩემზე ბევრად მაგრებს ასხადია, უფრო სხვაგვარი ცხოვრება აქვს გავლილი. ხო და დამიჭირეს
მეთქი ამიჭის კი რაკავებას ცადეს და ჩემმა ორმა თანაკლასელმა კი არა პარალელურ კლასელმა და ასევე 16 წლის 17 წლის ახალგაზრდებმა გამომიხსნეს, გამომტაცეს და მე გავიქეცი მე სახში და მამაჩემს მოუყევი როგორც ხისმეს როლი და პაკო ბაქრაძის პლაკატსაც ვაგრავდი მეთქი ვერ წებო მქონდა წებო. ეხლა რატო ყვები ამ ყველაფერს? წარმოიდგინე კიდეც რომ ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა. ქართულმა ოცნებამ ქართული ოცნება თუ გაიმარჯვებს პირობითად რაღაც 58 წლის შემდეგ როცა იმხანად ნამდვილად აღარ იქნება ცოცხალი 60 წლის შემდეგ ბიზინა ივანიშვილი არათუ საბურთალოზე აქ არამედ ქართული ოცნების დღევანდელი გენერაციის შთამომავლები ეს რუსები, მომავალი რუსები, ბიზინა ივანიშვილის უდიდესი ქველმოქმედის, უდიდესი ფილანტროპის, უდიდესი მოღვაწის, უდიდესი ქართველის ზეგლის დადგმას შემოგთავაზებენ არასწორი სიტყვა, ზეგლს დადგამენ არათუ ვაკეს საბურთალოზე, არამედ თავისუფლების მოედანზეც კი იმას იმ მოედანს თავისუფლების მოედანი აღარ ერქმევა არ ვიცი. ლენინის მოედანს ამდენად და პუტინის მოედანი დავარქვათ ერთს. მოკლედ პუტინის მოედანზე იქნება ბიზინა ივანიშვილის ზეგლი. მომავალი ქართველები უთუოდ შეამკობენ, კითხოთ ესვიერ კვერცხებს, კვერცხი ყოველთვის იქნება. მით უფრო რაღაც 50 წალი ყოველდღიურად, რომ შეამკო კი არა ესროლო კოლაბორანტებს კი არა მტრების ზეგლებს ესროლო მომავალმა თაობებმა, მომავალმა მოქალაქეებმა საქართველოსი დამოუკიდებლობის მსურველება, იმიტომ რომ საქართველოს იმხანად უკვე აღარ იქნება დამოუკიდებელი თუ ბიზინა ივანიშვილი დარჩა და ბიზინა ივანიშვილი ისეთივე სახელს ტოვებს და სამუდამოდ ტოვებს მეთქი ასე ვიტყვი როგორი სახელის დატოვა სერგოია ნაბიჭვარმა ორჯონიკიძემ ოღონდ ბიზინა ივანიშვილს სერგო ორჯონიკიძე ესე კი არ ერქმევა რომ ბიზინა ივანიშვილი მსგავსია სერგო ორჯონიკიძესა ბიზინა ივანიშვილს ერქმევა ბიზინა ივანიშვილი ისე როგორც სერგო ორჯონიკიძეს ქვია სერგო ორჯონიკიძე და მე რამდენიმე ხნის წინ წავიკითხე ერთი აღარ მახსოვს ოღონდ ვისი, მაგრამ Facebook user-ის, ჩემი ფრენდის, მაღალი ალბათობით სტატუსი იმასთან დაკავშირებით ვიღაცა ამბობდა, რომ საქართველოს ილიას ქვეყანაც არის და ბერბიჭაშვილის ქვეყანაც არისო, ილიას ქვეყანაც არის და ფილიპე მახარაძისაო და ასევე სერგო ორჯონიკიძეო, მაგრამ მე არ ვეთანხმები. საქართველოს არის ილიას ქვეყანა, ან ყოველ შემთხვევაში ჩვენ და ვეცადოთ და მოვახერხოთ, რომ საქართველოს იყოს ილიას ქვეყანა, მერაპოსტავას ქვეყანა და არა ბიზინა ივანიშვილის ქვეყანა და ამას მოვახერხებთ კიდეც, გავბედავ და ვიტყვი და ყოველდღიურად ვწმუნდები მე ამაში და ვწმუნდები მათ შორის იმიტომ, რომ ბიზინა ივანიშვილი რუსის, ანუ თანამედროვე ორჯონიკიძის კომისიამ შემოგთავაზა სრულიად აბსურდული, ეგრეთ წოდებული დაცკნა ბანდიტების კომისიამ, როდესაც მრავალტომეულია თუ მრავალგვერდიანია ეს დაცკნა ცხადე არც არავინ არ აპირებს მის წაკითხვას არც სერიოზულად და არც არასერიოზულად, იმიტომ რომ ჩვენ იმ თავითვე ვიცოდით, რომ ეს კომისია შექმნილი იყო სწორედ იმიტომ, რომ ეს და ამგვარი დაცკნა დაეწერა და ამ დაცკნაში წერია რაც ვცელდება ყოველ შემთხვევაში რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ესე ავნო ქვეყანას ნაციონალური მოძრაობა არის ასაკრძალი პარტია არასოდეს არ უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში კი არა ხელისუფლებაში და ასე შემდეგ და პოლიტიკოსობასაც კი უკრძალავენ ადამიანებს ვინც წინააღმდეგია ქართული რუსული ოცნებისა ეს მაღალი ალბათობით მოხდება მიმდინარე წლის ნოემბრიდან დეკემბრიდან შესაძლოა მომავალი წლის იანვრიდან მოკლედ თუ ესეთი დარჩნენ ხელისუფლებაში კონკრეტულ პირებს აიღებენ და კონკრეტულ პირებზე იტყვიან რომ აი შენ პოლიტიკოსი არჩეული პირი შეიძლება არ იყო თუ იმ შემთხვევაში თუ ამ პირებს დატოვებენ თავისუფლებაზე მაღალი ალბათობით პოლიტიკოსებს სხვებსაც დაიჭერენ და იტყვიან რომ ესა თუ ის პოლიტიკოსი დასაჭერია სწორედაც რომ იმის გამო რომ ის იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი და ნაციონალური მოძრაობა კი ვნებდა ქვეყანას და როგორ ვნებდაო ვინმე თუ იკითხავს ამავე კომისიის დასკვნაში წინასწარ დაწერილი იყო ეს დასკვნა ცხადია FSB-ში და ბიზინა ივანიშვილთან გადათანხმებული წერია შემდეგი რამ რომ საქართველოს დაიწყო ომი საქართველოს დაიწყო ომი ასე არ წერია წინა ხელისუფლებამო მაგრამ წინა ხელისუფლება რამდენადაც იყო ის არჩეული შესაბამისად ის იყო პრეზენტატორი საქართველოსი და რაღაცი პრეზენტატორი იყო რა სიტყვაც არ უნდა ჩაწერო შესაბამისად შენ ბრალს დებს შედივე ქვეყანას მათი ქვეყანა საქართველოს არ არის მაგრამ მაინც მაგრამ ქვეყანა საქართველოს დებ ბრალს იმაში რომ მან 2008 წელს ცეცხლი გაუხსნა რუსეთს ტერს რომელიც შემოსული იყო სწორედ ამ დღეებში აგვისტოში ვართ ახლა უკვე შემოსული იყო 5-ში 6-ში სახანია შემოსული იყო 7-ში მით უფრო საქართველოში 58 არმია გადმოლახული ჰქონდა როკვის გვირაბი და აპირებდა საქართველოს ხაზსუსამ დამარცხებას არა მხოლოდ რამდენიმე სოფლის მიტაცებას
ოსების დაცვას ბჭყალებში თუ ასე შემდეგ, არამედ აპირებდა რასაკვირველია საქართველოს როგორც ქვეყნის გაუქმებას. ეს დასკვნა და ამ კომისიის ეს დასკვნა ნათელი და მადასტურებელია იმისა, რომ ბიზინა არ შეიცვლება. მეთქი, აკი გითხარით, რომ მან ესე მოდით აიტრებოდ გავყვეთ. ხო, ეს არის კრემლი, აი რუსულად ქართულად დავწეროთ. კრემლი ეხა უკვე რუსულად შემოგთავაზოთ აბერევიატურა FSB, მერე უკვე შევთავაზოთ ბიზინა, და მე უკვე ნამახო, აი ესეა, ესე იგი კრემლი, ცოტა მოტრიალებულად ჩანს ხო, კრემლი, მერე არის FSB, მერე არის ბიზინა, კრემლი კარდახობს FSB-ს, FSB კარდახობს ბიზინას, რა უნდა გააკეთოთ, როგორ უნდა ჩატოვოთ საქართველოს რუსეთულ სივრცეში. ნათელი მადასტურებელი იმისა, რომ ბიზინა არასოდეს შეიცვლება, არ შეიცვლება, არის მორიგი ბოდვა პირისა, რომელიც მე მართლა ვკითხულობ, როგორ გონიათ, როდის შეხვდა ზაზა შათირიშვილი ბოლოს ბიზინა ივანიშვილს, მე არ მაქვს ინფორმაცია ამის თაობაზე, გულახდილად გეტყვით, მაგრამ რაღაც ვარაუდს გამოთქვავ. იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შეხვედრა შედგა მაგალითად 3 დღის წინ აბასთუმანში თუ შეკვეთილში თუ ზღვისპირეთში თუ ჭორბილაში თუ სადაც ჭორბილაში ნაკლებად აბასთუმანში თუ ზღვისპირეთში იქ რაღაც კონდიციონერი იყო ჩართული, ზაზა წვერებიანი მივიდა ბიზინა უწვეროსთან და ისაუბრეს სხვადასხვა საკითხებზე და ერთმანეთს აბოლებენ მეთქი. ზაზა ელაპარაკება ჰეგელზე, სასაკვირველია და ბიზინასთვის ესეთი ზედაპირული საუბარი ჰეგელზე საკმარისია იმისთვის, რომ მან ჩათვალოს, რომ ჰეგელი იცის, ჰეგელი პირობითად კანტი, ავიცი ლოკი, ნიცშე, ხო, ავიცი ეგზისტენციალისტები, ხო და ასე შემდეგ და იქ რაღაც კომპეტენტურად ისაუბროს, ან იფიქროს, ან იმსჯელოს მეუღლესთან თუ სხვებთან, რომელიმე კონკრეტულ ფილოსოფოსზე ან რომელიმე ფილოსოფიურ მიმდინარეობაზე, ხო? და ასე შემდეგ ცხადია ამაზე შესაუბრა, მაგრამ ზაზა აბოლებს ბიზინას და ბიზინა აქეთ აბოლებს ზაზას, ისინი თანხმდებიან იმასთან დაკავშირებით, რომ სოფლიო საქართველოს წინააღმდეგ არის. ეს არის რაღაც შეთქმულებითი იმგვარი თეორია, რომლის თანახმადაც ბიზინას საკუთარი თავი და ზაზასაც ბიზინა შათირიშვილი რუსსაც ბიზინა ივანიშვილი რაღაც საქართველოს როგორც ღვთისმშობლის წილხვედრი ბჭყალებში თუ ბჭყალებოთ ცხადია ბჭყალებში ხო წილხვედრი ქვეყნის მხსნელად გამოხავს და ამისა და გამო ბიზნესთან შეთანხმებით ოღონდ საკუთარი აზრებიც რასაკვირველი არის და ბიზნესთან თალკეილ მუშაობა ცხადია საეკლესიო პირებს სხვა შორის ჩვენს ქვეყანაში ყოფებს მათ შორის მოსაყდრე შიოს და არა მხოლოდ ასევე დუგინს, ასევე ვასაძეს, ასევე სხვებს და სხვებს. მოკლედ, ზაზამ გამოაცხო დიდი უსტარი, რომელსაც მე ეხლა დავიწყო ალბათ რაღაც 48 წუთი, 51 წუთი დამჭირდება იმისთვის, რომ ეს ბოდვა ჩავიკითხო ბოლომდე და არც გაკადრებთ, ბევრ გვერდზეა და შეგიძლიათ ნახოთ, ოღონდ თუ ნერვები გეყოფათ. ამ ბოდვის თანახმად კი გამოდის შემდეგი რამ, რომ Deep State-მა დაამარცხა შეერთებული შტატებიც Deep State მართავს ყველაფერს და ბიზინა რა მაგარია გამივარდა კალამი ხელიდან ბიზინა რა მაგარია რომ აი ის ეწინააღმდეგება Deep State-ს ეს Deep State-ი ჩვენ გვახვევს თავს ევროკავშირში შესვლას დასავლეთთან ყოფნას ერთის მხრივ მეორეს მხრივ ომს გვახვევს თავს თავზე და მესამეს მხრივ რაღაც ერთსქესიანთა ქორწინებასაც გვახვევს თავს რაც ამაზე გავამახვილებს კვერის ნებართვით ყურადღებას რაც რასაკვირველია არსებითი ტყუილია და მე გეტყვით რატომ არის ეს ტყუილი დამატებით ავხსნი ამასაც ესე იგი მე ვიკვლიები რა დიდი კვლევა ამას უნდა მაგრამ მაინც უყურეთ ევროკავშირის ყველა ქვეყანაში აი მე ხაზგასმით მინდა ვთქვა ევროკავშირის ყველა ქვეყანაშიც კი არ არის დაშვებული ერთსქესიანთა ქორწინება ანუ უკვე ვინც არის ევროკავშირში იქაც კი მაგალითად აი ესე რომ უყვართ უნგრეთი ესე რომ უყვართ უნგრეთის ლიდერი უფრო ზუსტი რომ იყო ორბანი იმ ორბანის იმ ქვეყანა უნგრეთში ერთსქესიანთა ქორწინება სამოქალაქო ქორწინება დაშვებული არ არის Deep State რომ არსებობდეს და სამოქალაქო ქორწინების დაკანონებას რომ სთხოვდეს ვინმეს პირველ ყოვლისა საქართველოს კი არ მიადგებოდა არამედ მიადგებოდა უნგრეთს სხვა ქვეყნებიც არის გარდა ამისა მაგრამ ეს არ არის თავარი შათირიშვილის და არა მხოლოდ შათირიშვილი ამბობენ შემდეგს რომ Deep State-ი ჩვენ გთხოვს ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას რაც ტყუილია არც ერთ მოთხოვნაში ოფიციალურში და თუნდაც არაოფიციალურში ამგვარი მოთხოვნა ევროკავშირიდან
არ გახმიანებულა ჩვენ სივრცეში, არც ერთ დოკუმენტში ეს ასახული არ არის, ეს კარგად უნდა ავხსნათ. მაგალითად, ესე იგი, ევროპაში ეცქესიათა ქორწინება არის ავსტრიაში, ანდორაში, ბელგიაში, დანიაში, ესტონეთში, ფინეთში, საფრანგეთში, ისლანდიაში, ირლანდიაში, ლიხტენშტაინში, ლუქსემბურგში და ასე შემდეგ. ამერიკაში ორივე კონტინენტს გულისხმობ, არგენტინაში, ბრაზილიაში, კოლუმბიაში, ეკვადორში, ჩილეში, კოსტა-რიკაში, ურუგვაიში, კანადაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და მექსიკაში. და იცით რა მაინტერესებს? აი ეს მექსიკელებს ან თუ გნებავთ ევროპული სივრციდან ვილაპარაკოთ ნებისმიერს. ესენი არ უფრთხილდებიან რა საკუთარ ისტორიას და საკუთარ კულტურას და ასე შემდეგ. ფეხებზე კიდია ფინელს, ფრანკს, ირლანდიელს, ხო, რა ვიცი, ნორვეგიელს, პორტუგალიელს, ესპანელს, შვედს, ხო, გაერთიანებული სამეფოს დიდი ბრიტანეთის წარმომადგენელს, ხო, ფეხებზე კიდია საკუთარი ისტორია. აი როგორ არის რომ ჩვენ ვიცავთ თითქოს რაღაცა საბოლოო ჯამში ესენი იცავენ საკუთარივე მომხრეების უკანალებს ჩვენში რო დარჩეს, მაგრამ აი და გადახედეთ მათ მომხრეებს ნებისმიერი სფეროდან უკანალებით, მის უკანალების არადაქამინგაუთებული ტიპები არიან მათ მომხრეებში და მათ რიგებში, ასე ვიტყვი. ესენი იცავენ და ასე შემდეგ. კარგი. ესე იგი, რაც შეეხება რომ მრავალი სხვა ქვეყანა უზრუნველყოფს სამოქალაქო კავშირებს ან პარტიორობას, მაგალითად, ჩეხეთი, კვიპროსი, უნგრეთი, ხორვატია, იტალია, თუმცა არ აქვთ სრული ქორწინების უფლების მდგომარეობა. ანუ იტალიაშიც კი, რომელიც იცავს ცხადია საკუთარ ტრადიციებს, ხო, არ აქვთ სრული ქორწინების უფლება და იტალიას არ სთხოვს ეს გლობალური ომის პარტია თუ ევროკავშირი ერთსქესიანთა და უფლებების კი არა ქორწინების დაკანონებას და აი ჩვენ კი გთხოვს რეალურად ხდება რა? არ დაჩაგრო განსხვავებული სექსუალური იდენტობის მქონე სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი. ამას გთხოვს შენ ევროკავშირი და არა იმას, რომ ვინმე მამუკა ქართული ოცნებიდან, ვინმე კახიზე და ქართული ოცნებიდან. ოღონდ მე ზოგადად სახერებს ვლაპარაკობ, არ გეგროთ რომ რამე მინიშნებას ვაკეთებდე, ხო, ვინმე გავიხსენო, გააღიათ სახელები? ხო, ვინმე ბაკური დაოჯახდეს ვინმე არაბაკურზე ქართული ოცნების წევრთაგან თუ მომხრეებიდან ბოდიშს ვიხდი, მინიშნებას არავის არ ვაკეთებ, ამიტომ ჩათვალეთ რომ ეს არ მithქვს. ეხლა რაც შეეხება ჩვენ რას გთხოვენ, ჩვენ კვლავ ვიმეორებ, ჩვენ გთხოვენ რომ უფლებები იყოს დაცული მათი, ანუ არ სცემო ქრისტიანული მოთხოვნაა, ხო? ქრისტიანული საწყისებზეა დაფუძნებული ევროპის კავშირი და ჩვენ გთხოვენ სწორედაც რომ ამას და ბიძინა გატყუებთ თქვენ, რუსეთი გატყუებთ თქვენ, როდესაც გვეუბნება იმას რომ აი სლოვაკეთს, რუმინეთს, ბულგარეთს, უნგრეთს და ასე შემდეგ არ სთხოვენ და ჩვენ კი გთხოვენ მაინც და მაინც ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება რას გთხოვენ, ეს ხო მნიშვნელოვანია. არც ერთ შემთხვევაში ევროკავშირში გაწევრიანება არ შეიძლება კოპენჰაგენის კრიტერიუმების დაკმაყოფილების გარეშე. კოპენჰაგენის კრიტერიუმებში კი არ წერია, აი ქართული ოცნების მომხრეებო, ბიზნეს რუსულობის დამადასტურებელი არის ისიც, რომ ის ტყუილს გეუბნებათ, რომ თითქოს ჩვენგან რამეს მათ შორის ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას მოითხოვდეს და ჩვენ გთხოვენ კოპენჰაგენის კრიტერიუმების დაკმაყოფილებას, რომელიც მეტწილად ადამიანის უფლებების დაცვაზეა ორიენტირებული. და ნამდვილად სექსუალური უმცირესობთან დაკავშირებით რა მოგვეთხოვება? ევროკავშირი მოითხოვს, არ ხდებოდეს დისკრიმინაცია სექსუალური ორიენტაციის საფუძველზე, იყოს დაცული პიროვნების ღირსება და თავისუფლება და ღირსება აქვთ, რასაკვირველია სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებსაც. ადამიანები არიან ის. ეხლა შარმანაშვილმა თუ ამშვილობა ქვინ, ხო იკითხა რომ იცი და თქვა ამგვარი რამე რომ ოპოზიციასო არ ყოფნის გულადობა თუ ვაჟკაცობა და არ ამბობს იმას რომ იცით რა არის აი ერთსქესიანთა ქორწინება უნდა იყოს დაკანონებულიო თუ უყვარს მამაკაცინა თუ უყვარს ქალს ქალი და ასე შემდეგ და უყვარდეს ჯანდაბას ჩემი თავი რასაკვირველია და საბოლოო ჯამში მე რა გავ შარმანაშვილს ვინ ეკითხება თუ თენგის უყვარს თამაზი სადღაც ხაშურის რომელიღაც სოფელში ვინ ეკითხება და თუნდაც რომ იცხოვრონ საბოლოო ჯამში აი მე გეუბნებით რომ დიახ ეს არ არის არც ტრადიციების დარღვევა
ეს არ არის ხოთმორაფერი მე-20 საუკუნის, მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის საქართველოს გადახედეთ და ფორმალიზება, სულაც არ არის პრობლემა თუ ისედაც ცხოვრობენ ხაშურის თუ რა მნიშვნელობა აქვს რომელიმე რაიონის მივარდნილ სახლში თუ არამივარდნილ სახლში, გარემონტებულ სახლში, თბილისში, ქუთაისში თუ ბათუმში, თენგიზი და გურამი თუ თამაზი ერთად ცხოვრობენ თენგიზები და თამაზები მათ შორის ქართული ოცნების პირობის სახელით თენგიზები და თამაზები შეიძლება ერთად არ ცხოვრობენ პირდაპირ მნიშვნელობით ერთი ჭერი არ აქვთ მაგრამ ისინი არიან ერთად და თენგიზ შარმანაშვილმა ვინ და ეს ყველაფერი წესით ჩემზე კარგად იცის პიროვნების ღირსება და თავისუფლება LGBT ადამიანებს უნდა ჰქონდეთ საყოველთაო უფლებები და ასე შემდეგ. მაგალითად, პოლონეთსა და უნგრეთში არ არის დაკანონებული ერთსქესიანთა ქორწინება, მაგრამ ისინი მაინც ევროკავშირის წევრები არიან. ჩვენს შეგვიძლია ვიყოთ ევროკავშირის წევრები, ისე რომ არ დავაკანონოთ მაინც და მაინც ეს სამოქალაქო ქორწინება ადამიანებისა. ევროკავშირში ესე იგი მითები დავანგრიოთ, ხო? ევროკავშირში შესვლისთვის აუცილებლად უნდა იყოს, უნდა დაკანონდეს ერთსქესიანთა ქორწინება. მცდარია, ეს არ არის მოთხოვნა ხაზგასმით მამულთა. როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ სერგო ორჯონიკიძეა, ბიზინა ივანიშვილი გარდა საგარეო ორიენტაციისა და ასე შემდეგ, ის იმგვარად მოაწყობს ქვეყანას, როგორც სერგო ორჯონიკიძემ და ბოლშევიკებმა მოაწყეს უკვე ოკუპაციის შემდეგ და ასე რბილტ-კბილად აბარებს რუსეთს საქართველოს ეს რომ ვიცოდეთ. ახლა შეეხება რა არის არასოდეს ყოფილა მოთხოვნა რომ ევროპა გვაძალებს არაყოფილს ყოფილა LGBT ქორწინების დაკანონების მოთხოვნა, ეს არის ტყუილი და დისკრიმინაციას ემსახურება მხოლოდ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის წარმომადგენლებს. საქართველოსთან დაკავშირებით არსებობს 4 პუნქტი, ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა, ჩვენს ევროკავშირში გასაწყენებლობა. ეს არის სასამართლო რეფორმა და ეს ჩააგდო თუ თეაც ლუკიანმა და თუ იუსტიციის სამინისტრომ საერთოდ ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლებამ. ეს არის დეოლიგარქიზაცია, რომელიც პირველ ყოვლისა ასაკურველი ეგო უპირველეს ყოვლისა გულისხმობს ან მხოლოდ დებიზინიზაციას გულისხმობს ეს არის მედიის თავისუფლების უზრუნველყოფა და იმედი თვალსაჩინოება რომ ის ბაზარზე არსებული თავისუფალი მედია კი არ არის ის არის ხელისუფლების პროპაგანდის მანქანა რომელსაც ესე ინექციებით კვებავენ იმიტომ რომ მან რუსული მესიჯები არა მხოლოდ იმედი არამედ საზოგადოებრივი მაუწყებელიც და რა ქვია იმას პოზიტივის და ასე შემდეგ რომ რუსული მესიჯები, რუსული პროპაგანდა გააცნოს საზოგადოებას და ანტიკორუფციული მექანიზმები ისიც ამ მდგომარეობაშიც არის კორუფციის თვალსაზრისით ჩვენი ქვეყანა ელიტურ კორუფციას გულისხმობ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხრას და გამოხრას გულისხმობ. ევროკავშირი არ ითხოვს ერთსქესიანთა ქორწინებას დაკანონებას არც საქართველოსგან და არც სხვა ქვეყნებისაგან. ხო? აი ეს რომ ვიცოდეთ მაინც. მაგრამ ახლა მე მივუბრუნდები ისევ საკითხს არის თუ არა ბიზინა ივანიშვილი და არა სერგო ორჯონიკიძე. მე მივუბრუნდები და ცხადია არის ბიზინა ივანიშვილი, არის ბიზინა ივანიშვილი, მსგავსი სერგო ორჯონიკიძისა ხიშტითა და მახვირით რომ არ შემოდიან ისინი, ეს ჯერაც არ ნიშნავს იმას, რომ ისინი საქართველოს ოკუპაციას, საქართველოს გაუქმებას არ ცდილობდნენ, მათ შორის საქართველოს რუსულად მოწყობის კუთხით. და რაც შეეხება ახლა ზაზა შათილიშვილი რუსის წერილს, ერთმანეთს აკი გითხარით, ერთმანეთს აბოლებენ მეთქი და ევროკავშირზეც გამოისერდა ზაზა შათილიშვილმა deep state თავს გვესხმისო ესეც არაერთხელ თქვა და ამერიკის შეერთებული შტატებთან დაკავშირებითაც თქვა ის რასაც ახლა მე ხათ მოუძებნი აუცილებლად ხო აუცილებლად ჩავიკითხავ ეს არის მაინც იმედს დავეყრდნოთ მე რა ვინმე რომ არ მომედაოს იმაში რომ მე რაღაც ინტერპრეტაციას ვახდენ ფსევდოფილოსოფოს პროპაგანდის იარაღ დუგინისა და სხვათა ძმაკაც შათილიშვილის სიტყვებისა კიდევ უფრო მძლავრად და დაუნდობლად ეცდებიან გაანადგურონ ისეთი ქვეყნები როგორიც საქართველო სადაც ჯერ კიდევ შემორჩენილია სამშობლოს ცნება არა აქ შემორჩენილია შემორჩენილია სამწუხაროდ აქ არსებობს კულტივირება ბიზნეს ცნებისა ბიზნესი რომელსაც ზაზა შათილიშვილები მომავალნი დაუდგავენ ძეგლს თავისუფლების მოედანზე რომელსაც იმხანად აღარ ერქმევა თავისუფლების მოედანი ეხლა შემდეგი სიტყვები წავიკითხოთ რეალურად LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა გაითამაშეს რადგან სისტემის რებრენდინგი სჭირდებოდა deep states არც ამერიკის შეერთებულ შტატებში და არც ევროპაში არ შეუწყვეტია და არც შეწყვიტავს პირიქით აძლიერებს LGBT პროპაგანდას ანუ deep state-ი რომელიც ომში გვითხრებს ყველაფერთან ერთად ისევ შათილიშვილი ოლიგარქიული ოჯახების საბოლოო ამოცანაა ანუ ბიზინა არ არის ოლიგარქი და სხვა მსოფლიო ოლიგარქიული ოჯახები მართავენ ამ შეთქმულების თეორიის თანახმად
მსოფლიოს და აი ბიზინა არის ეს სპარტაკი, რომელიც ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება, ხო? თავად გააკონტროლებენ ახალი უსქესო, უსამშობლო, უმიზნო, უწმუნო ადამიანების გამოყვანას და მათ მონებად ქცევას. მონა შათილიშვილი ამბობს ამას სხვაზე არ ვიცი. და უყურეთ ახლა შეერთებულ შტატებზეა თუ არ ვცდები ეს პოლიტიკოსების დისკრედიტაციის კუთხით შეერთებულ შტატებში კიდევ უფრო დრამატული ვითარებაა. გაიხსენეთ ბაიდენი, როგორ გახადეს მსოფლიო დასაცინად, შეხედეთ დონალდ ტრამპს, როგორ ექცევიან პატრონები, ანუ დონალდ ტრამპს ყოლია პატრონები, რომ ეგრამაგის პასუხი აქვე წერია ამავე ოპუსში, რომ ესე იგი ევროპას აიარაღებს deep state დონალდ ტრამპი უკვე ავიბენე სიმართლე გითხრათ და ევროპა არის მილიტარიზირებული და ამავე პოპუსში წერია რომ რა საშინელებაა რომ ევროპა 15%-ს დახარჯავს თავდაცვაზე, იმიტომ რომ ეს ხო ომს გამოიწვევს, ანუ პირდაპირ ღიად არის ნათქვამი რუსეთმა უნდა გაიმარჯვოს, პრავასლავნი რუსეთმა უნდა გაიმარჯვოს, პუტინის რუსეთმა უნდა გაიმარჯვოს ომში უკრაინის წინააღმდეგ და საერთოდაც ევროპასაც თუ შეუტევს, იქაც უნდა გაიმარჯვოს და ევროპა არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს არც უკრაინას, არც ევროპა არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს პრავასლავნი რუსეთს. შეხედეთ დონალდ ტრამპს, როგორ ექცევიან მას პატრონები, ალაპარაკეს რომ ყველა ომს სამდღეში დაასრულებდა, მისი მოსვლის შემდეგ კი 5 ახალი ომი დაიწყო. ხადია ამ მასკარადის მიზანით საზოგადოების თვალში პოლიტიკოსების სახელმწიფო ცნების დაკნინება და ასე შემდეგ, ხო? როდესაც პოლიტიკურად და ეკონომიკურად მორალურად სრულიად დისკრედიტირებული ევროპული ლიდერშიპი პირისპირ დარჩა საზოგადოების წინაშე, ღიად გაჟღერდა ახალი და მთავარი ინიციატივა. უუნაროა არსებული პოლიტიკური სისტემა გაუმკლავდეს deep states, აი ბიზინა ყოფილა უნარიანი და არსებული პოლიტიკური სისტემა კი უუნარო ყოფილა deep state-ის მიერვე ხელოვნურად შექმნილ პრობლემებს. ამიტომ საჭიროა მართლობის ახალი ფორმა და ეს ფორმა იქნება კორპორაციული მართლობა. აი სიგიჟე რომ იმის თაობაზე, რომ კორპორაციები დაიწყებენ ეს შეთქმულების თეორია, რომ რუსულ ნეტში ვრცელდება, რუნეტში ვრცელდება ძირითადად, რომ კორპორაციები დაიწყებენ ქვეყნების მართვას და ბიზინა თურმე არის მოშიშვლებული, ხმალამოღებული კაცი, რომელიც ქვეყნის სუვერენიტეტს იცავს, იცავს და ვიღაცებს რომ ამღერებს, ვიღაცებს რომ ფულს აძლევს, ვიღაცებს რომ ყიდულობს და ვიღაცებს რომ ფულის მოპარვის შესაძლებლობას აძლევს და კიდევ იმით რომ თავად ამ თვალსაზრისითაც პრობლემურ ოჯახიანი პირი და პრობლემურ საზოგადოებრივ პრობლემური ბჭყალებში გასაკვირველია, ხო, პირი თავად რომ მიაჩნდა რომ პრობლემაა, ხო, იცავს სხვათა უკანალებს, კი იცავს კი არა, ხო, იცავს სხვათა უკანალებს თითქოს ამ რაღაცა LGBT-ისთან შებრძოლებით, როცა მისი თამაზები და მისი ზაზები და მისი გურამები და ასე შემდეგ, ყველა კარგად იცის რომ არიან თავად თუ მაინც და მაინც ესეთი ტერმინებით კიდათ ლაპარაკი, არა დაკამინგაუთებული ჰომოსექსუალები, ეს ფაქტია, მე არავის არ ვეხები, რაც უნდათ ის უქმნიათ ხაშურსათო თბილისში უცხოვრიათ და ერთად და თუ უნდათ გაუფორმებიან სამოქალაქო ქორწინებაც კი ჩემთვის პრიორიტეტულია რომ ჩვენი ჯარი იყოს ძლიერი, ჩვენი ჯანდაცვა იყოს ძლიერი, ჩემთვის პრიორიტეტულია რომ ჩვენი განათლების სისტემა იყოს ძლიერი, ჩვენი სოფლის მეურნეობა თუ მაინც და მაინც ესე აუცილებელია ამ სოფლის მეურნეობაზე საუბარი სოციალური საკითხები იყოს მოგვარებული ადამიანები არის ჩაგრებოდნენ და ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ნინო დათაშვილი და მზია ამაღლობელი და ზვიად რატიანი იყოს გარეთ და ვიღაცა არ მევაჭრებოდეს რომ იცი რა თუ ისინი იქნებიან მაშინ LGBT საზოგადოება გაიმარჯვოს LGBT საზოგადოება კი არა იყოს წარმოდგენილი საზოგადოების ნაწილად რასაკვირველია ოღონდ ეს ადამიანები არ იყვნენ დაჩაგვრილი ეს არის მთავარი და ეს არის ევროპა და ზაზა შათილიშვილი თუ ბიზინა ივანიშვილთან თუ ჩავრჩებით მაშინ ჩვენ დაგვერხება სახელმწიფოებრივად ეხლა კიდევ ერთი კი არა სათაურად ახლა ვესურით თუ არა ბიზინა ივანიშვილს კვერცხებს. აი ეს არის ამ ვიდეობლოგის სათაური ბიზინა ივანიშვილს, ან თუნდაც ბიზინა ივანიშვილის ძეგლს პირობითად 58 წლის შემდეგ. ზაზა შათილიშვილი ჩვენ გვეუბნება, რომ ბიზინა კვერცხის როლას არ იმსახურებს, მე კი გეუბნებით, რომ ბიზინა ცოცხალიც კი იმსახურებს ჭიტ ლახს. ეს არის სიმართლე, იმიტომ რომ ის ანგრევს ჩვენს ქვეყანას. ნახვამდის.